ძალიან მიჭირს ბავშვების გამოკვება. არანაირი საშუალება ამისი არ გამაჩნია. როცა საჭმელი არ მაქვს, ბავშვები არიბევრჯერ წვებიან მშიურების დასაძინებლად. რომ მივდივარ მაღაზიაში და ნისიაზე ვიღებ, მერე აი ფულს რასაც ვღებულობ სოციალურ სმიდის ყველაფერი ვალებში. მე არაფერი არ მაქვს, სათამაშები კიდე არ მაქვს. კიდეც ასვეცველი არ მაქვს, კიდე ბატინკები არ მაქვს. არა მაქვს წესიერე ტელევიზორი, არა მაქვს დასაძინებელი საწოლი. აი ძალიან საშინელი გაუსაზრისი პირობებია. როცა სადმე მივდივარ თქვა სტუმრად ვინმესთან, ხო შევდივარ, ესენი ხედავენ, დედა აი ბავშვებს აქვთო ესაო, ჩვენ კიდე არა გვაქვთო და გულიშევთ კიბო მაღაზე.